Ma გესალმებით. Მე ვარ ელენა. Დღეს მინდა ვისაუბროთ პროგრამირების ერთ-ერთ პრაქტიკაზე, აგრეთვე continuous integration, delivery, deployment. Ზოგჯერ ვიტყვით ხოლმე რაღაცაზე, რომ ნეტა ეს აქამდე როგორ არ ვიცოდი და ჩემთვის თავის დროზე ერთ-ერთი ასეთი აღმოჩენა იყო ზუსტად ეს მიდგომა. Ანუ რამდენიმე პროექტზე გამოვიყენა მის სხვადასხვა ნაწილი და იმის მერე უკან ვეღარ გამოდიოდი უკან ამ პრაქტიკიდან. ამიტომ მე და თქვენცაც გაზიარება. როგორც ვთქვი, აქაც ანუ ჩვენთანაც ზოგიერთი კომპანია იყენებს და თუ თქვენ შორის არის ასეთი ადამიანი, გამიხარდება გამოცდილების მოსმენა, როგორ შეცვალა თქვენი კომპანია. რას ვერჩით ცვლილებებს სისტემაში? ამაზე არის ანუ პროგრამის ცვლილებებზე არის ზერთადად საუბარი. ამ თემაზე პროგრამისტები ხშირად წუწუნებთ ხოლმე, ანუ ადრე შეიძლება მოგისმენთ ჩვენი წუწუნი, რომ რატომ კლიენტმა არასოდეს არ იცის რა უნდა და რატომ ასჯერ უნდა გადაგვაკეთებინოს ჩვენი პროგრამა. მაგრამ მე რომ კარგად გვაჩვენა, რომ ეს ცვლილებები, ანუ ბუნებრივად არის აპლიკაციის შექმნა იტერაციული პროცესი, ამ ცვლილებებს ვერ გავექცევით და უბრალოდ რაღაცა უნდა მოუხერხოთ. რატომ არის ტკივნეული პროცესი ეს ცვლილებები და რატომ არ გვიყვარს? პირველ რიგში თუ კარგად არ არის პროგრამა სტრუქტურირებული, ანუ არქიტექტურა. როდესაც ერთ ადგილას პატარა ხას მაინც ვცვლით, შეიძლება ასობით სხვა ადგილზე იქონდეს ამან გავლენა, ზოგი შეიძლება არც გვახსოვდეს ისეთებზე. Ну, თუ კარგად გვაქვს სტრუქტურირებული ეს პრობლემა უფრო ნაკლებად არის. მაგრამ მაინც როცა ახალ რაღაცას ვამატებთ, მაგალითად რაღაც 100 ოპერაცია აქვს ჩვენს პროგრამას და კიდევ რაღაცებს ვამატებთ, ან რაღაც დიდი ცვლილებებს ვამატებთ შეგნით, მაშინ საჭიროა რომ ეს 100-ვე ოპერაცია თავიდან გადაიტესტოს. როცა სადღაც რამე ხوار გაფუჭდა. ტესტირებაც ან ხანგრძლივი პროცესია და ცვლილებებიც იმდენად ხშირად ხდება, რომ ყოველი ცვლილების მერე დიდი ტესტირება, სრულად ტესტირება ფაქტურად შეუძლებელია რეალურ დროში. კიდევ ან რაღაც შეცდომას თუ გავასწორებთ, მაგალითად ესეც ცნობილი ფაქტია, რომ ან რამ შეიძლება რამდენიმე სხვა ახალი შეცდომა გამოვიწიოთ ამის გასწორებით. ეს კომიქსი მიყვარს ხომ ეს ავტორი, ანუ ამას არ ეხება, მაგრამ მსგავს სიტუაცია ძალიან. ეს ადამიანი ერთ-ერთი ხატვარი თავის ბავშვის შესახებ ხატავდა კომიქსებს. ამ ცვლილებების შემდეგ, ანუ თქვა შევიტანეთ ცვლილებები, მე რიცხვა ახალი სტრესული ეტაპი, ეს არის დანერგვა რეალურ გარემოში. როგორ ხდება ხოლმე ხშირად დანერგვა? პროგრამისტი, ვინც გააკეთა ეს ცვლილება, აღწერს და წერს ხოლმე ინსტრუქციას, როგორ უნდა განახლდეს პროგრამა, ან დაინერგოს ნამდვილ სერვერებზე. მაგალითად შეიძლება ეს იყოს ასე რაღაც, ეს შედით ამ სერვერზე, ბაზის ამ სერვერზე, იქ გავუშვით ამ ცხრილის განახლების სკრიპტი, მე წადით სხვა სერვერზე, იქ რაღაც ვებ აპლიკაციის რაღაც ესა და ეს ფაილები ატვირთეთ, მე წადი კიდე იქ Apache-ის კონფიგურაციაში ეს ერთი ხაზი ჩამოტე და ასე შემდეგ. ანუ ეს არის ხოლმე ნაბიჯები, ინსტრუქცია, რომელიც სხვა ადამიანმა უნდა, ან იქ რამ მნიშვნელობა აქვს, უნდა შეასრულოს. მე აირჩევა ხოლმე დრო, უფრო ისეთი დრო, როცა ნაკლებ მომხმარებელი ყავს სისტემას, მაგალითად ღამის 4-5 საათი, და ამ დროს ხდება, ანუ ნაკლები რისკი რო იყოს, ამ დროს ხდება ხოლმე ამ ცვლილებების შეტანა და ინსტრუქციის შესრულება. Ну, თუ ყველაფერმა კარგად ჩაიარა, ან თუ ყველაფერმა კარგად არ ჩაიარა, მაშინვე იწყება რაღაც ესეთი სიტუაცია, სასწრაფოდ უნდა მოხდეს ამ ყველაფრის გასწორება პროგრამისტების მიერ, ან სხვა კიდევ ვინც არის ჩართული იქ სისტემის ადმინისტრატორები და ამ შემდეგ ყველანი ერთად შეიძლება იყვნენ იქ შეკრებილი ეს ღამის 4-5 საათზე. Ну, ხო, თუ ამ გასწორებაში კიდე რაღაცა უარესად არ გავაფუჭოთ, მაშინ კიდე გადარჩენილები ვართ. ხო, ეს ხშირად არის ხოლმე ესეთი პრობლემაც, რომ პროგრამისტის მანქანაზე ან სატესტო მანქანაზე კარგად მუშაობს პროგრამა, მაგრამ მე რო დაინერგება ამ რეალურ გარემოში, მე არის უკვე განსხვავება.
ცნობებმა რაღაც ევოლუცია განიცადეს დროთა განმავლობაში. მაგალითად, აი რო აიღოთ, ოდი 70-იან წლებში, მაშინ ეს ამის ღირებულება იყო რაღაც 1 მილიონიდან 100 მილიონამდე. და ეს ცნობა თუ რაღაც კრახით დასრულდებოდა, მაშინ მთელი კომპანია გაკოტრდებოდა, ამის შეცლება გაკოტრებულიყო ამის გულისთვის. მე 90-იან წლებში უკვე ეს შემცირდა დროც ცვლილების, ან 5 წელი აღარ უნდებოდნენ პროგრამაში ცვლილების შეტანას და დანერგვას. შეიძლება ყოფილიყო რაღაც 3-12 თვე, ფასი მათ დაიკლო 10 მილიონამდე. მე 2000-იან წლებში უკვე გაცლებით შემცირდა ეს დრო, ეს 2012 კვირა. Ну хо, да, ну риски უკვე ცვლილება თუ ცუდად ჩაივლიდა, ეს აღარ უჩდებოდა კომპანიას ან გაკოტრება და ან უფროსის დაკარგვა. დღეს კიდევ უფრო და უფრო შემცირდა ეს დრო და კომპანიები ახერხებენ რომ ძალიან სწრაფად გააკეთონ ცვლილება და გაუშვან ის რეალურ გარემოში. ისევე როგორც მაგალითად Toyota-მ მოახდინა ერთგვარი რევოლუცია 2001 წელს, მაგათ ანუ წიგნიც გამოუშვეს თავისი ცვლილების შესახებ და ანუ თუ როგორ მუშაობენ თავისთან. ან Toyota-მა სხვა კომპანიები იმიტომ არ ჩამოიტოვა უკან, რომ მაგალითად IAPA დაწყობდა უფრო მანქანებს და B2-ს აწყობდა და უხარისხოდ. ან IAPA-ც ჩდებოდა ხარისხიანიც და ხარისხიანიც იყო ეს მანქანები და ზუსტად ანალოგიურად ხდება დღეს პროგრამირების სფეროშიც. კომპანიები ახერხებენ რომ უფრო ნაკლები ხარჯით შექმნან პროგრამული უზრუნველყოფა, უფრო სწრაფად და გაცილებით ხარისხიანი იყოს, ანუ ეს არ არის რაღაცის ხარჯზე. და თუ სხვა კომპანიები ვერ ეწევიან, მაშინ ის კომპანიები უბრალოდ კოტრდებიან. Amazon-ის მაგალითს შევყვეთ, ეს არის 2011 წლის სტატისტიკა, ანუ 7 წლის წინანდელი თუ 6 წლის წინანდელია. Amazon-ს როცა თავიდან გაუჭერდა, დაახლოებით მე მგონი 4, სადღაც 4 წელი დახარჯა, რომ ამ მეთოდოლოგიაზე გადმოსულიყო მთლიანად და იმის მერე, ან 11 წამში ერთხელ ხდება ახალი ვერსიის დანერგვა მაგათ სისტემაში. ეს ცვლილება მიდის სადღაც 10000-დან 30000 მანქანამდე. ან ესე გამოდის, რომ დღეში სადღაც 1000 ჯერ აკეთებენ განახლებას რეალურ სისტემებზე. და ეს არის ძალიან ძველი სტატისტიკა თან და ანალოგიურად არის ან სხვა საიტები, მაგალითად Stack Overflow-ს ავტორების სტატიები შეგიძლიათ ნახოთ. იქ არის აღწერილი, ან როგორ ახერხებენ მაგას, რომ ძალიან სწრაფად განახლონ სისტემა. ანუ ეს ცხადია, ყველაფერი ძალიან ბევრი რამე აქ ავტომატიზირებულია, რომ ეს ასეთი შედეგი მიიღოს. ამ მეთოდოლოგიის მიხედვით, ამ მიდგომის მიხედვით, რას ნიშნავს, ან როგორი არის იდეალური სისტემა. მაგალითად, ერთ-ერთი პუნქტი. ჩვენი სისტემა ერთი ბრძანებით უნდა გაეშვას 0-დან, ანუ ამის შესაძლებლობა უნდა კონდეს. მაგალითად, არის build tool-ები სხვადასხვა, make-ი, ხო, მაგალითად, Maven-ი, Gradle, ან სხვადასხვა ტექნოლოგიებს შეიძლება თავის კონდეს, ან სხვადასხვა frameworks. მაგრამ მაგალითად თუ ტესტერი რო აიღებს source control-დან წამოიღებს პროექტს, მას ან ახალ მანქანას დადგავს, წამოიღებს პროექტს, მას ღილაკის ერთი დაჭერით უნდა შეძლოს და კონფიგურიროს ეს მანქანა, პროგრამა და კონფიგურიროს დაბილდოს, რაც საჭირო გასაშვებად მოკლედ გაუშვას კიდეც. ან თუნდაც ახალი დეველოპერი მოვიდა, ანალოგიურად მას უნდა შეძლოს გადმოწეროს თქვენი პროექტი და ღილაკის ერთ დაჭერით გააკეთოს ყველაფერი, ანუ დაიბილდოს, dependency-ები ჩამოიტვირთოს და დაიტესტოს და გაეშვას. აი ეს მაგალითი არის, ნუ Gradle clean test run. Gradle-ის მაგალითად მე გაჩვენ downgrade-ელი ერთ-ერთი build tool-ი არის უბრალოდ. ხო, მეორე პუნქტი, ყველაფერი ცვალებადი უნდა იყოს version control სისტემაში. და ეს არ არის მხოლოდ პროგრამული კოდი, ან ხშირად შეიძლება ან მე პირადად მარტო პროგრამის კოდს ვინახავდი ხოლმე source control-ში და კონფიგურაციას. ეს არის ყველაფერი, რაც იცვლება. ეს არის კონფიგურაცია, dependency-ების სია, პროგრამის ტესტები, დოკუმენტაცია, მონაცემთა ბაზის სკრიპტები, რაზეც კიდევ ვილაპარაკებ მოგვიანებით, და ასევე გარემოს კონფიგურაცია, სადაც ეს აპლიკაცია უნდა გაეშვას.
გარემოს კონფიგურაცია ისეთ თემა, ან მაგალითად სერვისი არის თქვენი და შეიძლება იქ რაღაც ფაერვოლის პარამეტრები ან Apache-ს კონფიგურაცია რაღაც კონკრეტული ან შესაძლოა production-ში არის გაშვებული. ან შეიძლება ასე არ უნდა ხდებოდეს, რომ ადამიანი ერთ კონკრეტულ სერვერზე შევა შეცვლის Apache-ს კონფიგურაციას, მე მეორე ასლზე შევა შეცვლის და ასე შემდეგ. ანუ იდეალურ შემთხვევაში ეს კონფიგურაცია უნდა გქონდეს ერთ ადგილას და მე რაღაც ინფრასტრუქტურის მენეჯმენტის თულები არის და მონიტორინგის და მაგათი საშუალებით უნდა ხდებოდეს განახლება კონფიგურაციის სხვადასხვა სერვერზე. ხო, კიდევ ერთი პუნქტი, ტესტირება უნდა ხდებოდეს რეალურთან ძალიან ახლო გარემოსთან. Ну, ეს იმის განგვაზღვევს, რომ ჩვენს კომპიუტერზე თუ რაღაც სხვა ბიბლიოთეკები აყენია, სხვა ვერსიის ოპერაციული სისტემა არის დაყენებული და აქ სხვანაირად მუშაობს, რაღაც მე რო დავნერგავთ უკვე ერთი თვის და ორი თვის მე რეალურ გარემოში, იქ არამოტრიალდეს ყველაფერი და თავიდან არ გქონდეს დასაწერი. ეს ამის მიღწევა შეიძლება ან სხვა ფიზიკური მანქანით ის გქონდეს გამოყოფილი, ან შეიძლება საერთოდ ვირტუალური მანქანა გქონდეს და იმაზე ვუშვებდეთ ხოლმე, ან მსგავსად დაკონფიგურირებული და ან კიდევ უფრო მარტივი ვარიანტი ეს არის კონტეინერი, software კონტეინერი, მაგალითად Docker-ი და მაგას შეგვიძლია გაუშვათ. აი ანალოგიური, თქვა იგივე ოპერაციული სისტემა იყოს, იგივე პლატფორმის ვერსიები იყოს, ფაილური სისტემა იგივე კონდეს, რაც არის განკუთვნილი მე რეალური გარემო და არქიტექტურა, მაგალითად კლასტერია ერთი მანქანა თუ ასე შემდეგ, ასეც ან Docker კონტეინერით შეგვიძლია მაგის სიმულაცია გავაკეთოთ. ხო, ან თავარი რაღაც ამ პრაქტიკაში მაგის მიზანი არის, რომ პროგრამა მუდმივად იყოს მუშა მდგომარეობაში. ან ყოველ დღე, მაგალითად, ან თუნდაც ყოველ საათში რო შეხვიდეთ და source control-დან წამოიღოთ პროგრამა, უნდა შეძლებოდეს იმის დანერგვა, ну თუნდაც ჯერ ტესტირება, მაგრამ დანერგვა ან მუშა მდგომარეობაში უნდა იყოს და ეს არ უნდა ხდებოდეს ან კვირაში ერთხელ და ან თვეში ერთხელ. ამისთვის საჭიროა, რომ ცვლებები პროგრამაში შევიდნას ძალიან პატარ-პატარა ზომის. მაგალითად 1-2 საათის სამუშაო. კიდევ ანუ ყოველ დღეში მინიმუმ ერთხელ უნდა დაფუშოს ცვლებები პროგრამისტმა ამ version control სისტემაში. და თუ რომელიღაცა ასეთი ინტეგრაციის მერე ბილდი გაფუჭდება სერვერზე, ან პირველი პრიორიტეტი უნდა იყოს ამ ბილდის გასწორება გუნდის მიერ და ამას რო გასწორებენ, მე დაუბრუნდებიან თავის სამუშაოს. თუ მოკლედ როში მაგალითად რაღაც 10-15 წუთში ვერ გასწორებენ ამ ბილდს, მაშინ უკან უნდა დააბრუნონ ეს ცვლილებები. ან ესეც შესაძლებელი უნდა იყოს ცვლილების უკან დაბრუნება. იმის გამო რომ ეს ცვლილებები ასე ძალიან ხშირად ხდება და ასე ხშირად ვაკეთებთ ინტეგრაციას, უნდა დავაავტომატიზიროთ მთელი პროცესი. ან ბილდი როდესაც გაკეთდება ჩვენ იმისგან კოდისგან, მაგალითად კომპილირდება ბილდი, აიწყობა, უნდა გაიაროს ბევრი ეტაპი სხვადასხვა ტესტირების, მაგალითად უნდა იყოს რაღაც unit ტესტები, ხომ integration ტესტები, რაღაც acceptance ტესტები. შეიძლება შემოწმდეს ასევე რამდენად კარგად არის დაფარული ამ ტესტებით ჩვენი კოდი. შეიძლება იყოს რაღაც კოდის სტატიკური ანალიზი მოხდეს სხვადასხვა თულების საშუალებით. მაგალითად ანუ არის სხვადასხვა ენისთვის რაღაც თულები, რომელიც კითხულობს თქვენს კოდს და გეუბნებათ, რომ აი ამ ადგილას კოდი დუბლირებული გაქვს და ეს ჯობია გაასწორო, ან ეს ცვლადი არსად გამოიყენება, ან მაგას კომპილატორს აკეთებს, მაგრამ ანუ კარგ რაღაც მითითებებს გაძლევთ. ხო, მე მაგალითად თუ ჩვენი პროგრამა უნდა გაეშვას Windows-ზეც, Linux-ზეც და სხვადასხვა სისტემაზე უნდა იმუშაოს, ეგეც ტესტში შეგვიძლია შევიტანოთ, რომ სხვადასხვა გარემოზე დაინერგოს ეს პროგრამა და იქ გაიტესტოს. და ბოლოს როცა დაინერგება, უნდა გქონდეს ტესტები, რომელიც მაგის წარმატებულ დანერგვას შემოწმოს, მაგალითად ხელით რო არ მოგვიწიოს შესვლა რაღაც სერვისის გამოძახება ერთ სერვერზე, მე ბაზის დაპინგვა ან იმ სერვერის დაპინგვა და ამ შემდეგ ესეც ავტომატური ტესტი უნდა იყოს.
რომელიც ამოწევს რამდენად სწორად დაინერგა. ამ პრაქტიკის მიხედვით როგორი უნდა იყოს ჩვენი მუშაობა? ეს არ არის რაღაც ერთი თული, ეს არის უფრო კულტურა გუნდში როგორი მუშაობენ. მონაცემთა ბაზას რა უნდა ვუშვალოთ? ან მონაცემთა ბაზა არის ხოლმე ისეთი მომენტი, რა, მაგალითად პროგრამის ვერსიას ხშირად შეიძლება ვანახლებთ, მაგრამ მონაცემთა ბაზას თუ პირდაპირ ხელის შეგვაქვს ცვლილებები, ან რაღაც თუნდაც სკრიპტით, აი ვერსიებს ვერ ვაბავთ ხოლმე ზოგჯერ ერთმანეთს, იმიტომ რომ მონაცემთა ბაზა ზოგჯერ ცალკე არსებობს და ჩვენი პროგრამა ცალკე არსებობს. საჭიროა რომ ანუ ეს ერთი რაღაცა ერთი ცვლილება როცა მოხდება, ერთი ვერსია, ანუ პროგრამაც განახლდეს, ბაზაც განახლდეს და ესენი იყოს ერთმანეთზე მიბმული. ახლა მოკლებასუხი არის database migrations. ეს ანუ პრინციპში ყველას ექნება ამასთან შეხება ალბათ. ანუ Laravel framework-შიც არის PHP-ს და Mac framework-ში პირდაპირ არის ჩასმული. და სხვა იმასაც სადაც არ უნდა წერდეთ Java-ზეც, ან ყველგან არის მაგალითად ამისი ბიბლიოთეკა და ისედაც დასაწერადაც მარტივია. ხო, ან ბაზაში ცნობები ხელით არ უნდა შევიტანოთ. სკრიპტი უნდა გავაკეთოთ და მერე ეს სკრიპტი უნდა წავიდეს ჩვენს კომიტეთთან ერთად version control სისტემაში. და მერე როცა იქიდან პროგრამა მოგვაქვს build out ვატესტირებთ და ამავდროულად ავტომატურად უნდა მოხდეს ხოლმე ამ სკრიპტების გაშვება, რომ ბაზა განაახლოს. როგორ მუშაობს ეს, ანუ ეს პლაგინები თუ რაც არის, მაგალითად ეს დემოში რაც არის Java-ზე Flyway არის ერთ-ერთი პლაგინი. როგორ აკეთებს? აქვს ბაზაში ერთი ცხრილი, რაღაც პატარა ცხრილი აქვს, სადაც ინახავს ისტორიას. და მე ჩვენ კოდთან ერთად ვქმნით ფაილებს, მაგალითად გვინდა ველის დამატება ერთ-ერთ ცხრილზე, ხო? იმის მაგალითად რომ ბაზაში შევცვალოთ, შევქმნით ფაილს, რომელშიც ჩავწერთ რაღაც alter column, alter table რაღაც add column, რომ დაამატოს ველი. და ამ ფაილს დავდებთ რაღაც კონკრეტულ ადგილას. მე ეს პლაგინი ან ბილდის დროს და როცა ექნება ეს ავტომატური ის სკრიპტი როცა გაეშვება, აიღებს ამას, შემოწმებს რომელი ფაილები აქვს უკვე შესრულებული ბაზაზე, სახელის მიხედვით ან ნუ ნომრების მიხედვით. რაც არ აქვს შესრულებული, იმასაც შეასრულებს ბაზაზე და ანუ გამოდის რომ version control სისტემაში ვინახავთ ჩვენ ბაზის ცვლილებებს. ანუ აქ უნდა იყოს rollback-ის, ისიც უნდა იყოს ხოლმე სკრიპტი, რომ თუ რაღაცა მოხდა, უკან დაბრუნება შეგვეძლოს. ან თუ ბაზის განახლებას ისეთი რაღაცა, როცა რეალურ გარემოზე ვანახლოთ ბაზას, შეიძლება რაღაც კითხვა გქონდეს, ჯერ ბაზა განვახლოთ, თუ ჯერ პროგრამა განვახლოთ, რომ რაღაც შუა მუშაობაში არ მოკდეს, ხო, გაშვებული სისტემა. ზოგჯერ არის ხოლმე, რომ თუ დიდი ხანი ვაკეთებდით, ახლა ერთი თვე ვაკეთებდით მაგალითად, ერთი თვე შეგქონდა ცვლილებები და მერე ერთი თვის მერე უნდა გავაკეთოთ ეს განახლება, ან იმის სისტემის გაჩერების გარეშე ზოგჯერ ამას ვერ ვაკეთებთ, იმიტომ რომ ორივე ერთმანეთზე არის ხოლმე დამოკიდებული და ისე არ იქნება, რომ ჯერ ერთი განვახლო და მერე მეორე, ან ორივე ცვლილება ერთმანეთზე ხოლმე გადაჭაჭული. ამის გამოსწორება როგორ შეიძლება? თუ პატარ-პატარა ცვლილებები გვექნება, მაგალითად, აი მაგალითად ველის გაყოფა გვინდა, ხო? რაღაც ადრესველი არის და უნდა გავყოთ ადრეს 1 და ადრეს 2 ველებად. ჯერ გავაკეთებთ ერთ სკრიპტს, რომელიც მიხედვით ბაზაში დაემატება ეს ორი ველი. მერე მეორე ცვლილებაზე, მეორე კომიტზე თუნდაც კოდში შევიტანთ, რომ გადავიდეს ახალ ვერსიაზე, ანუ უკვე გაითვალისწინოს ის წინა ველიც და ეს ორი ახალი ველიც და მერე მესამე ცვლილება, რომ ბაზაში წაიშალოს ადრესველი. ანუ ასეთ შემთხვევაში საერთოდ ისე შეგვიძლია ცვლილებები გავატაროთ, რომ ანუ არ გავაჩეროთ, ან ძალიან ცოტა ხანი გავაჩეროთ პროგრამა და ხელით არ იყოს საჭირო ჩარევა. ანუ ეს კიდევ ერთი კარგი მაგალითია, პატარა ცვლილებები რამდენად ჯობია დიდ ცვლილებებს და ერთიანად რო არ მოვატრიალოთ მთელი სისტემა დიდი ცვლილებებით.
სათქმელად მარტივი არის, მაგრამ პრაქტიკულად გაკეთება უფრო რაღაცა რთულია ხოლმე, რომ აი რაღაცას რო წერ, მაგალითად, შეიძლება ერთ დღეში ვერ მოვესწრო და მინდოდეს იმაზე მუშაობა 1-2 დღე კიდე ფიქრი მინდა, რომ კარგად გავაკეთო, ან დიდი არის ეს ცვლილება და ერთ დღეში მუშა მდგომარეობაში მოკლედ სისტემას ვერ დავტოვებ, მაგალითად. მაშინ ასეთი ამ გამოსავალი არსებობს ასეთ შემთხვევაშიც. ზერთადად მაინც შეგვიძლია ხოლმე, რომ უფრო პატარ-პატარა ცვლილებებად დავყოთ ეს ჩვენი დიდი ცვლილება. ან თუ მაგას ვერ ვაკეთებთ, ну შეიძლება ვიფიქროთ, რომ ახალი ბრენჩი გავაკეთოთ ამ ჩვენი იმისთვის, ცვლილებისთვის, ჩვენ ცალკე ვიმუშავოთ ერთი კვირა და მასტერი მაინც მუშა მდგომარეობაში იქნება. ანუ ესეც ზოგ მდგომარეობაში არის ასე, რომ ამ feature branch-ები კეთდება ყველა ახალ ცვლილებას, მაგრამ ასეთ შემთხვევაში ანუ სიფრთხილეა საჭირო, რომ რაღაც 100 გახსნილი feature branch-ი არ გქონდეს ერთ კონკრეტულ მომენტში, იმიტომ რომ ის ინტეგრაციის, მარტივი ინტეგრაციის პრობლემა იქნება მერე. ამიტომ ამ პრაქტიკის მიხედვით საერთოდ გვეუბნება, რომ ნუ გააკეთებთ branch-ს. Branch-ი გააკეთეთ მარტო release-ის წინ. რომ ანუ release-ი შეინახოთ, რომ მე იმაზე ბაგების გასწორება რაღაც თუ საჭირო იქნება, რომ იმ branch-ზე გააგრძელოთ და ყველა სხვა შემთხვევაში branch-ს ნუ გააკეთებთ. თუ პატარ-პატარ ცვლილებად ვერ ყოფთ, მაგალითად შეიძლება branch by abstraction, ასეთ რაღაც, ეს რას ნიშნავს, რომ რაც უნდა შეცვალოთ, ბევრი რაღაც დიდი რაღაც რომ უნდა შეცვალოთ, იმას გაიტანთ app-ის უკან და ჩოლობრივ ისე master-ზე იმუშავებთ. და მე როცა მორჩებით თქვენ მუშაობას, იმ app-ის უბრალოდ არსებულ რეალიზაციას ჩაანაცვლებთ ახალი რეალიზაციით. ეს ანუ იქ ბრენჩინგი, ოღონდ რეალურ ბრენჩს კი არ ვაკეთებთ, უბრალოდ აბსტრაქტულად ახალი ლეიერი შემოგვაქვს. ნუ რაღაც ესენი არსებობს. ანუ ეს ყველაფერი ჩვენთან შეგვიძლია გავაკეთოთ. რაღაც სკრიპტები, build სკრიპტები გავამზადოთ, ეს ტესტირები სკრიპტები, ან ყველაფერი ეს მთელი პროცესი შეგვიძლია, რა თქმა უნდა, ჩვენ სკრიპტებით მართოთ. თუმცა არსებობს რაღაც არსებული სისტემები, framework, ან მაგალითად სერვერები, CI სერვერები. მაგალითად ერთ-ერთი არის, ნუ Jenkins-ი ძალიან გავრცელებულია უფასო open source სისტემა. არის ფასიანები, მაგალითად TeamCity-საც ბევრი იყენებს. ან კიდევ უფასო არის GitLab-ს თუ იყენებთ, მაგას აქვს თავისი GitLab CI. და ეს სერვერი გვეხმარება ჩვენ რაღაცების ავტომატიზაციაში. ან ჯერთი ნებისმიერი ჯობები და რაღაცები შეგვიძლია ზედ დავამატოთ, რომელიც რაღაც დროს ან დროში ერთხელ ან რაღაცის მიხედვით ავტომატურად გაეშვება და ძალიან ბევრი პლაგინები აქვს. ეს არის Jenkins-ის რაღაც განახლეს წინ ფრონტი და ან რაღაცებს ჯერ კიდევ ბაგები არის, მე მგონი, მაგრამ ან უბრალოდ ამაზეც შანსი არის ერთ-ერთი სურათი. ან Jenkins-ში რასაც ხედავთ, ეს არის ცალ-ცალკე ეტაპები დაყოფილი. ან pipeline-ი არის აღწერილი, deployment pipeline. Deployment pipeline-ი იწყება build-ით, რომ დააკომპილოს სკრიპტი, რომელიც დააკომპილირებს ჩვენს იმას, ჩვენს კოდს, რაღაც dependency-ს ჩამოწერს თუ საჭიროა. მე შემდეგი ნაბიჯი არის მაგის ტესტირება, შეიძლება unit test-ები ან რაც acceptance test-ები, ან რაც საჭიროა. შეიძლება browser-ის, სხვადასხვა browser-ის ტესტები გქონდეს. და მე შეიძლება რაღაც დანერგვა გქონდეს ამ pipeline-ში და მე ნუ smoke test-ები. და შეიძლება production-შიც დანერგვას გქონდეს, მაგრამ შეიძლება ავტომატურად შეიძლება შუას ჩავსვათ manual ტესტირება. ხო, ამ pipeline-ის აღწერაც, ან მე გაჩვენებთ მაგალითს, ჩაობრო შეიძლება ტექსტურად და ესეც მიყვება source control-ში კოდს. ხო, ანუ ზოგჯერ ასაკეთებენ, რომ ხო, ანუ ეს სისტემა მაგალითად როგორ გვეხმარება. შეგვიძლია ვუთხრათ რაღაც ან GitHub-ზე, ან რასაც ვიყენებთ, ჩვენ links მივცემთ version control-ის. იქიდან ამ პოლინგი შეუძლია რომ გააკეთოს, მაგალითად შეამოწმოს ხოლმე 5 წუთში ერთხელ, ან როცა ჩვენ გვინდა ვიღაცამ ახალი კომიტი ხوار გააგზავნა, თუ ასეთი ახალი რაღაც დახვდება, იმას წამოიღებს და დაიწყებს ამ pipeline-ის შესრულებას ჩვენ გარეშე. ამ დაბილდავს, მოკლედ რაც აქვს ინსტრუქციები მიცემული, ყველაფერს გააკეთებს
ავტომატურად. ზოგიერთი კომპანია იმას აბავს ხოლმე რაღაც ორბირო არის სფერო ფერატი, რომელიც ან ჯენკინსზე ამიბმული და თუ რაღაცა ფილდი გაფუჭდა ვიღაცამ რო დააკომიტა ინტეგრაციის მერე თუ ტესტები რომელიღაც ტესტი აღარ მუშაობდა უკვე ამ ორბს ციტლად ანთებენ ხოლმე ახან შუქნიშანი აქვს და უკვე მთელი გუნდი ხედავს რომ რაღაცა რომელიღაც ინტეგრაცია წარმატებით ვერ დასრულდა და მერე მიდიან და ასწორებენ რომ ისა მუშამდგომარეობაში დაბრუნდეს ფილდი შეგვიძლია არ მხოლოდ რაღაც არსებულ სერვერზე გავუშვათ ეს პროცესი, არამედ რაღაც კონტეინერი გამოვიყენოთ, თუნდაც დოკერი, მაგალითად, რა ვიცი, დოკერი მიობათ და ამ თელ ტესტირება და ყველაფერი გავაკეთოთ შიგნით, იმიტომ რომ შეგვიძლია რაღაც ჩვენი სასურველი ვერსიის, თუნდაც ოპერაციული მივუთითოთ იქ და სასურველი ბიბლიოთეკები. და ანუ ეს უზრუნველყოფს, რომ ჩვენთვის სასურველ გარემოში მოხდება ყველაფრის გაშვება და შემოწმება. ან ეს უელ ციგნები, რომელიც მომეწონა მაგ თემაზე, ან თუ მოგინდებათ, თუ ახალი არის ვინმესთვის და გასმა მოგინდებათ, ან ნუ სამი თუ არა, აი შუას გირჩევთ, რომ შუა წაგიტყოთ. ეს ძველი ახალი თემა საერთოდ არ არის, ზოგადად მარტინ ფაულერის სტატია ამ თემაზე იყო საერთოდ 10 წლის წინ. და ანუ ეს პირველი ციგნიც რომელ წელს არის 2007-ში მგონი. მაგრამ ანუ რატომღაც ამ დღესაც ძალიან ბევრი კომპანია ამ ავტომატიზაციებს არაკეთებს და ამ ციგნში უბრალოდ რაღაცა კარგად არის აღწერილი პრაქტიკული მაგალითებიც არის და თან რაღაცა მოტივაციაც არის რომ ცადოს ადამიანმა. ხო, ან პატარა დემოს გაჩვენებთ. უცებ. მე მგონი ცოტა დრო დარჩა. ამათი ჯერ ამას GitHub-ზე ავტორთა ამ იმის პატარა კოდი არის. ამ დღევანდელი დღის დემოსთვის გავაკეთე, მაგრამ ანუ ცხადია სრულად ვერ მოასწრებ ამის ჩვენებას. ეს არის ან Java-ს REST სერვისი არის, ძალიან მარტივი რაღაც ერთი სერვისია შეგ. აქვს რაღაც ავტომატური ტესტირება, ბაზის მიგრაციის სკრიპტი. აქვს Jenkins-ის pipeline-ი. და აგერ მაგალითად Docker-ის ეს Docker-ის მე არ ვიყენებდი ხოლმე ადრე და ამ იმისთვის ამ დემოში პირველად გამოვიყენე და რაღაცა მომეწონა როგორ მუშაობდა. აი მაგალითად chance ეს ასოები თუ ძალიან პატარა. ეს არის ერთ-ერთი კონფიგურაციის ფაილი, ეს არის Docker compose. ამ ფაილის წყალობით მე მაგალითად ანუ ერთ ბრძანებას დავწერ Docker compose app მაგალითად და შეიქმნება რაღაც კონკრეტული ვერსიის ოპერაციული სისტემა სად იქნება ჩემი სასრული ვერსიის Java დაყენებული და გააკეთებს ან MySQL ბაზას გააკეთებს ცალკე დადებს კიდე ჩემ web service-ს და მე რა ზედ გაუშვებს ამ ჩემ service-ს მე ის რაღაც თავის ტესტებს გაუშვებს იქ რაღაც შემოწევს ბაზაში რაღაცებს ჩაწერს იქიდან წაკითხავს და ამავდროულად ან და ძალიან მარტივად კონფიგურდება აი მაგალითად ამ ფაილში არის ეს მოკლედ არის აღწერილი არის DB-ს კონფიგურაცია, აქ ვეუბნები რომელი იმიჯი აიღოს, MySQL-ის იმიჯი, რაღაც ბაზის პაროლს და რაღაცებს წორ. ეს არის ჩემი სერვისის აღწერა, ფაილები საიდან აიღოს, რომელ მეორე ან ბაზას როგორ მიაგნოს და აქ ვწერ უკვე ბაზის user-ს და პაროლს სატესტოდ. Ну, оно есть идеальный მაგალითი არ არის შეიძლება, მაგრამ ან ყველაფერი ერთად მინდოდა რომ გამერთიანებინა Jenkins-ი და ისინი. აგერ არის Jenkins-ის ფაილიც. აქ არის აპლიკაციის კონფიგურაცია.
აქ ბაზის user და პაროლი არის environment ცვლადებში და ანუ ისეთ რაღაცა რომ ჩემ ლოკალურ მანქანაზეც ანუ არ მჭირდება ცალკე ლოკალურად რო უშვებ ჩემ development გარემოში არ მჭირდება რაღაც ცალკე დაკონფიგურირება ან ფაილში რაღაც ცვლილებების გაკეთება კონფიგურაციის ფაილში და იქ ცალკე კონფიგურაცია ანუ რაც შეიძლება ჯობია ამ პრაქტიკის მიხედვით ვეცადოთ რომ ხელით ცვლილებები არ რაღაცის დაკომენტარება და რაღაცები საჭირო არ იყოს. ან რაც უფრო ავტომატიზებული იქნება ყველაფერი უფრო მარტივად შეიძლება მერე მთელი სისტემის აგება. ხო და ეს ვიდეო არის მაგალითად Jenkins-ის UI როგორ გამოიყურება. ახლა აქ არის ამ ძველი გაშვებები ჩანს უბრალოდ runs როცა დავაჭერ შესრულდა დაიწყებს შესრულებას ამ იმის ფაილის ან GitHub-დან წამოიღებს შემკოდს ნახავს შეგნის Jenkins files და მიყვება მერე იმ ფაილს რო pipeline-ის შეასრულოს ან ახლა ჯერ runs დავაჭერა, მე გაშვების იმას დავაჭერა, jobs დავაჭერა ზედ, რაც იყო გაშვებული და დაიწყო პირველი არ checkout-ი, რაღაც Git-ის მაგ. ამას რაღაც შემთხვევაში ავტომატურადაც აკეთებს ხოლმე, გაჩნია როგორ ადა კონფიგურირებულია, უბრალოდ რაღაც სტრაფად მაგალითს გულისთვის. მე მიდის და ტესტებს უშვებს. ან ქვევით ჩანს რომ ამ Gradle-ის სკრიპტი ეშვება, გაწმინდავს იმას, მე დააკომპილირებს ჩემ კოდს, რაღაც ფაზის მიგრაციებს გააკეთებს, რაც საჭიროა. და ამ ხელით არ ვერევი ამ პროცესში, ამ მასში პროცესში. და ბოლოს რომ რჩება, რაღაცებს დააგენერირებს რეპორტებს. ეს find bugs-ი და PMT არის მაგალითად Java-ს სტატიკური ანალიზის თულები არის რა რომელიც ან Java-ს კოდს გადაივლის და ნახულობს შეგ რაღაც რა პრობლემები მაქვს ან დუბლირებული კოდი ან რაღაც აი ცული ან coupling-ი ან რაღაც ისეთ რაღაცებს ნახულობს ან შეგვიძლია მაგალითად რაღაც შეზღუდვები დავადოთ ხოლმე ამ იმას build-ი როდის იყოს წარმატებული ან ეს coverage-ში test coverage-ში შევედი ახლა ეს აჩვენებს ტესტებმა რამდენად კარგად დაფარა ჩემი კოდი და სადღაც სხვა უნდა დავამატო ტესტები. ამ Jenkins-ში შეგვიძლია რაღაც სხვადასხვა კონფიგურაცია დავამატოთ, რომ მაგალითად თუ ტესტ coverage-ი არის 50%-ზე ნაკლები, build-ი ჩათვალოს ან commit-ი ჩათვალოს ცუდად და რო საჭიროა ვინც დააკომიტა იმან დაამატოს ტესტები ან შეგვიძლია დავამატოთ რომ იგივე სტატიკურ ანალიზის რაც არის თუ რაღაც პრობლემას იპოვის მაგ შემთხვევაშიც ჩათვალოს ცუდ ბილდად და ეს ჩაშალოს შეუძლია მან მეილი გამოგგზავნოს ბილდი თუ შეიძლება და რაღაც ბევრი რაღაცები აქვს